კამერის ეს ჩანაწერები ბათუმის ციხის საკნიდან კანონიერი ქურდის ჯვარსკის და ბადრაგის ჩხუბს ასახავს. ვიდეო მასალა 2022 წლის 12 მაისით თარიღდება. 2022 საკანში დაპირისპირება 16 საათსა და 22 წუთზე დაიწყო. ბადრაგი რეზო ბოლქვაძე სამარტოს საკანში რევა ზუბილავასთან მას შემდეგ შედის, რაც პატიმარი თვითმკვლელობით იმუქრება. ბადრაგი ბოლქვაძე ცდილობს ზუბილავას საკნის კედლიდან ჩამოტეხილი ბასრი საგანი წაართვას, რა დროსაც ზუბილავა ბადრაგს სახეში თავს ურტყამს. დეესკალაციის ოთახში ბადრაგის დასახმარებლად მესამე ციხის უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლები შევიან. საწოლზე ჯვარსკის ციხის 4 თანამშრომელი აწვენს და ხელბორკილებს უკეთებს. კადრში ჩანს, რომ ციხის ბადრაგს ბოლქვაძეს, ვისაც უბილავამ თავი დაარტყა ცხვირიდან სისხლმოსთვის. ყველაზე ახალგაზრდა და კანონიერ ქურდს კი დაზიანებები მკლავის არეში აღენიშნება. ციხის თანამშრომლები დეესკალაციის ოთახს 16 საათსა და 23 წუთზე ტოვებენ. საკანში უბილავა ხელბორკილებით მარტო რჩება. ციხის სათვალთვალო კამერის ჩანაწერში ჩანს, რომ სამარტოოს საკნის კედლები ჩამონგრეულია. ჩვენი ინფორმაციით, კანონიერმა ქურდმა პროტესტ სამედიცინო ოთახში გადაყვანის მოთხოვნით მიმართა. ყურადღება კანონიერ ქურდს დეესკალაციის ოთახში მხოლოდ მას შემდეგ მიაქციეს, რაც სათვალთვალო კამერაში გამოჩნდა, რომ ის საძილე არტერიის გადაჭრას ცდილობდა. ჰქონდა სუიციდის მცდელობა, მინდოდა სიკვდილი, რადგან ერთი წელია ამ ჯოჯოხეთში ვარ. აქამდე რეჟიმის უფროსმა ბექა გაგნიძემ მიმიყვანა. წერილს, რომელსაც რევა ჯვარსკი შაბათის ეთერს წერს, საკმაოდ მძიმე შინაარსი აქვს. კანონიერ ქურდს ახლა 157 ნაკერი ადევს. ჯვარსკი ციხის რეჟიმის უფროს, თვითმკვლელობამდე მიყვანაში სდებს ბრალს. ჯვარსკის რა უთხრა გაგიწერო მე თანამშრომლობა? ანუ თანამშრომლობა სთხოვს და წინააღმდეგ შემთხვევაში ეს იქნება ანუ პატიმრებთან კომუნიკაცია და შემდგომში პატიმრებისგან მიღებული ყველანაირი ინფორმაცია, ანუ საინტერესო ინფორმაცია, რაც ადმინისტრაციას დაჭირდება, რომ მიაწოდოს რევა ზუბილავა. რა თქმა უნდა, დიახ. და ავტომატურად რა ხდება განინძესა და უბილავა შორის? როგორ გრძელდება ურთიერთობა? ურთიერთობა, როგორც მოგახსენეთ, გრძელდება იმით, რომ არაერთხელ სადა თვითმკვლელობა რევა ზუბილავა. კანონიერი ქურდის ადვოკატის მტკიცებით თანამშრომლობაზე უარის თქმის შემდეგ კანონიერი ქურდის ტერორი დაიწყო და ის თვითმკვლელობამდე ციხის ადმინისტრაციამ რამდენჯერმე მიიყვანა. შაბათის ეთერმა მოიპოვა ბათუმის ციხის სათვალთვალო კამერის ჩანაწერები, სადაც ჩანს, რომ ყოველდღე რევა ჯვარსკის მისავე კამერაში ბადრაგი აკითხავს და დეესკალაციის ოთახში გაჰყავს. არადა დეესკალაციის ოთახში პატიმარი მაშინ უნდა გადაიყვანო, თუ დაუმორჩილებლობას აცხადებს ან რამეს აზიანებს. ვიდეომასალის თანახმად კი ამ დროს კრიმინალური ავტორიტეტის საკანში სრული სიმშვიდეა. 2022 წლის 10 მაისს 17 საათსა და 23 წუთზე 206 საკანში რეჟიმის უსაფრთხოების სამსახური შედის. ჯვარსკის ეუბნებიან, რომ ის დესკალაციის ოთახში უნდა გაიყვანონ. რევა ზუბილავა მათ მოთხოვნას ემორჩილება და ციხის კამერის ჩანაწერებში ჩანს, რომ ის დესკალაციის ოთახში, წინააღმდეგობის გარეშე შედის. პატიმრობის შესახებ კანონში წერია, რომ ციხის ადმინისტრაციას უფლება აქვს პატიმარის სამარტოო საკანში არაუმეტეს 24 საათი მოათავსოს. თუმცა ცხადია, რომ უბილავას შემთხვევაში ამ კანონს მესამე დაწესებულების ციხის ადმინისტრაცია არღვევს, რადგან კანონიერი ქურდი დეესკალაციის ოთახში თითქმის ყოველდღე გადაყავთ. ეს უკვე 11 მაისის ვიდეო ჩანაწერია, სადაც ტრადიციულად 17 საათსა და 54 წუთზე მშვიდ ვითარებაში მყოფი ჯვარსკი 4-მა ბადრაგმა დეესკალაციის ოთახში შემოიყვანა. 4-ვე უბილავას ჩხრე გადაუწყო. ამასობაში უბილავას სამარტოო საკანში ციხის რეჟიმის უფროსი ბექა გაგნიძე შემოდის. კადრში ხმა არის მის, მაგრამ ჩანს, რომ მათ შორის დაძაბული საუბარი იწყება. გაგნიძე აიძულებს, რომ პატიმარმა მაისური გაიხადოს. გაგნიძე უბილავას სპორტული შარვლის ქამარს ართმევს და ბადრაგს გადასცემს. კრიმინალური ავტორიტეტის ადვოკატის მტკიცებით ციხის მაღალჩინოსანმა აქ რევა ჯვარსკის აგინა. სწორედ ამის გამო დაიწყო დაპირისპირება.
17 საათსა და 56 წუთზე უბილავა წყობიდან გამოდის და ციხის უფროსზე ფიზიკურ ანგარიშწორებას ცდილობს. 4 ბადრაკს უბილავა საწოლიდან ჩამოყავს და ხელს იქამდე არ უშვებენ, ვიდრე დეესკალაციის ოთახს გაგნიძე არტოვებს. წერილობით ინტერვიუში, რომელიც ჩვენ ციხიდან მივიღეთ, კანონიერი ქურდი გვწერს, რომ ციხის უფროსი მას უქმნიდა პირობებს თვითმკვლელობისათვის. პროტესტი მაქვს იმ ყველაფერზე, რაც ხდება. 4 წელია მარტო ვარ. აღმოსავლეთში მინდა გადაყვანა, სადაც ჩემი ოჯახია. ვიყავი ქუთაისში, კლინიკაში ნარკოზით ჩამიტარდა ოპერაცია. ოპერაციის დღეს, ნარკოზიდან გამოსვლისას წესით რეანიმობილით უნდა მომხდარიყო ჩემი ტრანსპორტირება, თუმცა არ მოხდა. 14 საღამოს პალატიდან ბექა გაგნიძემ გამიყვანა დეესკალაციაში უმიზეზოდ, რადგან ჩემზე 2022 წლის 18 თებერვლიდან შურისძიება მიდის. დეესკალაციაში მან ორჯერ დამარტყანა ოპერაციებზე. ეს კადრები სახელმწიფო ინსპექტორმა აქ მანახა. თავი იქვე დავიჩეხემ, ხელახლა მინდოდა თავის მოკვლა. დოკუმენტებით დგინდება, რომ ბათუმის ციხის რეჟიმის უფროსმა კანონიერ ქურდს 14 მარტს ფიზიკური დაზიანებები რამდენჯერმე მიაყენა. ჩვენი ინფორმაციით, ფაქტი სათვალთვალო კამერებმა დააფიქსირეს და გენერალურმა ინსპექციამ მოკვლევა დაიწყო. თუმცა ამ დრომდე გამოძიებამ დაადგინა ის, რომ ვერაფერი დაადგინა. ასევე ჩვენ მოვიყოთ დამატებით დოკუმენტი ვიდეო კეცებულების სახით, სადაც ფიქსირდება გაგნიცის მხრიდან რევაზუბილავაზე ფიზიკური შეურაცხყოფის ფაქტი. დეესკალაციის ოთახში გაგნიძე შევიდა მასთან, ჰქონდა მაგას კომუნიკაცია და ამ კომუნიკაციიდან გამომდინარე მასზე ფიზიკურად ჰქონდა ძალადობის ფაქტი. ციხის საკნის ვიდეო ჩანაწერების მოპოვების და მათი გაშიფვრის შემდეგ რჩება განცდა, რომ ციხის ადმინისტრაცია ხშირ შემთხვევაში პატიმრების მიმართ სადამსჯელო ზომებს გადაუდებელი აუცილებლობის გარეშე იყენებს. ანუ ისინი სამარტოო საკნებში გადახავთ არა იმიტომ, რომ სხვა გამოსავალი არ არსებობს, არამედ სავარაუდო შურისძიების მოტივით. წერილში, რომელიც ჩვენ კრიმინალური ავტორიტეტის სახელით მივიღეთ, წერია, რომ ბასრ საგნებს, პატიმრებს თავის მოსაკლავად ხშირად ციხის ხელმძღვანელები აძლევენ. ციხე კი არა ჯოჯოხეთია აქ, თვითგადარჩენისთვის ბრძოლა. თუ რამე მომივაიცოდეთ, რომ ამ დონემდე მიმიყვანა ბექა გაგნიძემ, რომელსაც ხელსაფარებს ყველა სტრუქტურა, რადგან მათი ჯალათია. მისი მოწოდებული ბრიტვით ვცადე თვითმკვლელობა. ეკლესიაში მომცა ბრიტვა, სადაც კამერები არაყენია. მითხრა, რისი ქურდი ხარ მანახეო? ნოემბერი იყო. დადგა დრომ და ვანახე ქურდის სისხლი როგორ იღვრება. თვითმკვლელობამდე მიყვანა სისხლი სამართლის დანაშაულია. თუმცა გამოძიებამ დაადგინა ის, რომ ვერაფერი დაადგინა. რჩება განცდა, რომ პატიმრებს, ვინც ციხის ადმინისტრაციას დანოსებზე და ფარულ თანამშრომლობაზე უარსეუბნებიან, შურისძიების მიზნით შიან. ადვოკატის მოთხრობილით კრიმინალურმა ავტორიტეტმა მორალური ტერორის გამო თავის მოკვლა ქუთაისის საქალაქო სასამართლოშიც სცადა. 3 მაისს მან ვენები გადაიჭრა. რჩება კითხვა, როგორ აღმოჩნდა საპარსი პატიმართან სასამართლოში. პიროვნება, რომელიც არის მაღალი რისკის პატიმარი, რომელიც ყველანაირი საშუალებით ცდილობს თავი მოიკლას, ერთადერთი მოთხოვნით, რომ ის გადაყვანილი იქნას ნომერ მესამე დაწესებულებიდან სხვა დაწესებულებაში. ადმინისტრაცია უშვებს ამ პირთან შევიდეს აკრძალული ნივთი. ბასრის საგანი, რომელი ნახე 29 აპრილის მდგომარეობით, 29 აპრილს ის ამ იარაღით, ასე ვთქვათ, ბასრი იარაღით იყენებს თვითდაზიანებას და ამ იარაღითვე 4 დღის შემდეგ, 3 მაისს, სასამართლოში, ქუთაისის საქალაქო სასამართლოში, მოსამართლესა და პროკურორის თვალწინ მიიყენა დაზიანება. პატიმრის თვითმკვლელობამდე მიყვანაში პენიტენციური სამსახურის მაღალჩინოსანს ბექა გაგნიძე სადანაშაულებენ. ჩვენ მას დავურეკეთ და ვკითხეთ, რა მიზნით გადასცა საპარსი ციხის ეკლესიაში კრიმინალურ ავტორიტეტს და აიძულებდა თუ არა ის ვენების გადაჭრას, რევაზუბილავას. ბატონო ბექა, იცით რა მითხარით? კითხვა მაქვს ძალიან მნიშვნელოვანი თქვენთან. მაინტერესებს, რევაზჯვარსკის რატომ მიაყენეთ ფიზიკური ტკივილი? ოდიში თუ არა, ვინ ძამდებით?
თამთა დოლენჯაშვილი ვარ ტევაპირველი შაბათ სეთერიდან. გვაინტერესებს რევა ზუბილავას ფიზიკური ტკივილი რატომ მიაყენეთ, რატომ დაარტყით ხელი და ბასრი საგანი რატომ გადაეცით მესამეში? თქვენ გადაეცით რევა ზუბილავას ბასრი საგანი მესამეში სარჯელ აღსრულების დაწესებულებაში. გაგნიძე ამბობს, რომ პატიმარ რევა ზუბილავას ვერ იხსენებს, თუმცა ვიდეოკამერის ჩანაწერებით თქინდება, რომ მათ პირადი კონფლიქტი აქვთ და საქმე ხელჩართულ ჩხუბამდეც კი მიდის. თანამშრომლობი ბათუმში სხავენ რევაზის თანამშრომლობას, რა თქმა უნდა, რის საფუძველზეც რევაზი კატეგორიულ უარზია და იჭრის ყველაფერს. თვითმკვლელობით იმუქრება და დაასრულებს ალბათ სიცოცხლეს, იმიტომ ხედავთ, რომ როგორი წერილის ჩამიგდო, მემშვიდობება მირა დამასაფლავე ჭალეში ამა და ამ ადგილას და ბოდიშს მიხდის და მწერს, რომ არ შემიძლია მირა ვეღარ ვითმენ და ძალიან დიდ ბოდიშ გიხდი, რომ ესეთ წარე წერილს გწერ. არ ვიცი, იცით რა გითხრათ თამთა, გაუგნებული ვარ, ჩვენ მთავრობას ძინავს. ჯვარსკი შაბათის ეთერს წერს, რომ გაუჩნდა ეჭვირო მას მესამე საჯელ აღსრულების დაწესებულებაში. ექიმის დანიშნულების გარეშე მედიკამენტებს აძლევენ. რის შემდეგაც ჯვარსკის ოჯახმა პატიმარს დამოუკიდებელი სამედიცინო ექსპერტიზა ჩაუტარა და მის სისხლში ფსიქოტროპული ნივთიერებების კვალი აღმოჩნდა. ჯვარსკის ოჯახი ამბობს, რომ ციხის ადმინისტრაცია მას საკვებში მედიკამენტებს უყრის, რათა ის ფსიქიურ აშლილობამდე მიიყვანოს. რევაზის აღმოაჩნდა სამი თავი მედიკამენტი შარჩში, სისხლში. ჩვენ დაუნიშნეთ მას ექსპერტიზა. რევაზი იყო ძალიან არაადეკვატური, იყო ძალიან აგრესიული, რევაზი თვითმკვლელობაა და ძალიან ბევრჯერ. რევაზი იჭრის ვენებს, მუცელს, ფეხებს, აბსოლუტურად ორგანიზმში. ორგანიზმი არა აქვს, აი დარჩენილი რომ დაჭრილი და დასახიჭრებული არ ქონდეს, მას 175 ნაკერი ადევს. რევაზ ჯვარსკი იმდენად მძიმე ფსიქოლოგიურ მდგომარეობაშია, რომ გამოსამშვიდობებელი წერილები მთელს ოჯახს დაუგზავნა. ცოლთან წერილი ემიგრაციაში გაგზავნა, დედასთან წალენჯიხის რაიონ, სოფელ ჯვარში. მარტო მეუღლეს არამედ ოჯახის წევრებსაც უყურებს? ყველას. პატარა ძმისშვილები ყავს სახლში, ლაპარაკი რო არისიან ისეთები, მაგათაც გამოუგზავნა დასამშვიდობელი წერილი და წერილზე დააწერა: ჩემ თავს გაფისებო, სანამ კითხვა და ლაპარაკსო თვითონ არის სწავლიანო, მანამდე არ გახსნაო. აი იმ დონემდე ყავთ ფსიქიკულად და ფსიქიკა აქვს დაზიანებული მაგათ ხელში. 4 წელია კანონიერი ქურდის სასჯელს საზღვრის უკანონო კვეთისთვის იხდის. 3 წლით განსასრული მსჯავრი მან უკვე მოიხატა. მეექვსე დაწესებულებიდან ბათუმის ციხეში ის მატროსოვის ციხის უფროსთან მომხდარი ინციდენტის გამო გადაიყვანეს, თუმცა ოჯახს პატიმართან შეხვედრის უფლებას არ აძლევენ. მე მწერს იგივეო ბოლოს სიტყვები და ბოლო ნაწერი არისო ჩემიო, მაგრამო მაპატიო რო ასე ხდებაო, მაგრამო ჩემი სიკვდილითო მე არაფერი არ და მე არ დამიშავდებაო, როცაო სხვა პატიმრებსო შეიძლება ამ ჯოჯოხეთიდანო განთავისუფლების გზა ეხსნათო. და მე მიღერსო ისეთ დღეში ვყავართ, ვართო აქო პატიმრები, რომ მე მიღერსო, რომ თუნდაცო ჩემი შენო გაგამწაროო. 150 ჭრილობა სისხლისგან თითქმის დაცლილი იყო, მეორეჯერაც მიიყენა თვით დაზიანებები და ასეთი პატიმარი უზით ციხეში იმის მაგივრად, რომ ის სათანადო მკურნალობა გაუწიონ და სიცოცხლე თვითმკვლელობით არ დაასრულოს. როგორ უნდა მისულიყო პატიმართან ბრიტვა? აი ამაში გაგვარკვიონ ჩვენ, ვითხრან პასუხი ამისი. პატიმარი ხო ზის კარცერში, ზირს ისეთ ოთახში ზირს, არსად არაფერი არ არის. ხო და როგორ უნდა მივიდეს იქ ბრიტვა? რევა ჯვარსკი მსაჯელის საზღვრის უკანონო კვეთისთვის უკვე მოიხადა, თუმცა წლები ციხის უფროსთან დაპირისპირების გამო დაუმატეს. კრიმინალურ ავტორიტეტს ეჭვი აქვს, რომ ის შურიძიების მსხვერპლია და მისი ლიკვიდაცია ციხის უფროს გარედან დაუკვეთეს. ოჯახი ახლა ყველაზე ახალგაზრდა კანონიერი ქურდის სხვა ციხეში გადაყვანას ითხოვს.